ჰაით ხალხო. ჰაით. ჰაით. როგორ ხართ? რა შვებით? აი, გოგოს. რა ვიცი რა უნდა იყოს ახალი 53 გრადუსის გარდა. დავიჭვით ხალხო, დავიჭვით. მე ვიცი ახლა ბებოს რომ 53 გრადუსის გარდა. როგორ შეჭამს? ამას შეჭამს ბებია ჩემი. მონაფინები გვაქვს. სენდვიჩი გინდა შენ მე ნელი? მინდა. აი პეჩენიე როა. არა. არ გიყვარს ეგა? მე მინდ. ეს კარგია. ეს მიყვარს. მე მდეს დავუწერ. აქ. ათიანს დავუწერდი მე. მართლა. აი ჩემი სენდვიჩი. ვერ კმეჩავ რანაირი. 10-დან 8, იმიტომ რომ პეჩენია ნაყენში არ მიდის. მე არ მიდის. 10-დან 11. მე ძალიან მიყვარს. ბავშვობიდან მიყვარს ეს. ხალხო გაგრილებს, კარგია. ჰა? ეს ამხელა გაგრილებს, ის უბრალო არ მეკადრება. ჰმ? ჰა? რა? ამხელა ინფლუს უბრალო არ მეკადრება თქო. ადრე შედარებით იაფი იყო ეგ. ხო და რა იაფი ვერ იყო. შენ თქვი რაღაცა. ნარიხი დაადრე ეს რა. ახლა რა ხეს რომ? ორი? ცენტრში. წუთში მოიწმინდე გიორგი. ცენტრში რა, იქით არ ვიცი. ცენტრში არ არის ესეთი. შოკოლადიას ნახევარი. აი მე რა მაგრად ცხელა. თოვლია. აი ვენტილატორს არაფერი ცივს ერთად არ მოაქვს არა. კიდე არის ესა თუ გინდა. ჰა, სანომეზნომეტანი ჩადილება. ბებოსაც მიეცდე. კიდე. ეგ არ მინდა. აისბერგი. Ice cream sandwich. ახალი ნაყინი გამოვიდა რა ქვია? ოღონდ აქ არ არის. რა იცი რომ არ არის, შეიძლება იქ ჩემოვიდა. პონგო, პანგო თუ რაღაცა ეგ არის აქ. როგორ არ არის? არის? კი, პანგო არის. ოღონდ სხვა არომატებით იყო. ახალი დაამატა. ყველაზე მეტად არ მომწონს თოლიას ნაყინი მე. არ მომწონს თოლია. ეგ თოლიაა? არა. აისბერგ. ბურჯანანიხი აღარ არის და. აღარ არის. ეს რა არის? ეს არის Alpen Milk. და რა ჩვენ რა ჯაშში წავსულიყო. ე როგორ გაგვწინდა გიორგი? დღეს? ხო. დღეს ტუბურში. წუხელი წავიდა და დღეს პირველ სახლზე გაბრუნდები. მდენ ღამე იქ უნდა იყოს? უნდა ხო უნდა გაიაროს რაღაცა რა. მე წასი. აბა ესე კი არა უნდა ვიშვეს. ხო, მარანი უნდა დავალაგო. მარანი. აი მე ამ სიცხეში საქმის გაკეთების ენერგიაც აღარ აქვს აქ ადამიანს, რო რაღაცა გააკეთოს. აი იყო აი შენ ხელი ის გასინჯი ახლა და გვრჩიე. ნუ მათ მეორშიც არის ესეთებია. დედა ერთი შენ გასინჯე და ერთი ცალი კიდეა. რა გასინჯე? ეს ნაყინი, არა ეს აი ეს. გინდა კიდე? გაქრა. კი იქ არის ნაყინი. მე კურტი რა მინდა. ნუ მე ვერ გიგო. იქ არის კიდე. ნუ მათ სიორშია. გურჯაანის ნაყინი აღარ არის, ხო? ვაიმე არ ეს ფასი არაფერი ახლა. 14. ა, თქვენ გუნდთან რაღაცა. რა არის გიო? 10-დან 4. რასა? არა, მე 10-ან 5 გიორგი გაჭაჭარებულ ათიანს. სხვათა შორის მართლა. გაშაშალებულ ათიანს უწერ, გაშაშალებულ. მოყავს ეს მოროჟნები. მოყავს ეს მოროჟნები. შენ შოკოლადიც გიყვარს. მოყავს. ჯოხიანი ვარ. მე ნახევს რომ მტვრიანი ხო? რა? აი. რა? მტვრიანი. შტატივი. შტატივია თუ რა ქვია? რინგ ლაითი. აი, მე ჩემო. მაგას ხო საერთოდ მგონი. 140 ლარი ტყდიში და რათი გინდა და ყიდა. ვერ შე. რა ხო გამოდგა ისე გიორგი? ხო. რინგ ლაითი. მე თქვა 50 ლარი ტყდის შევიდა მithვი რა ზაფხულში. ზაფხულში 150 ლარი. შენ ნაყინზე წახვედი? ო რა მე. მოიცა ენა მაგ გიყილო აი. ჰა? ნაყინზე წავიდა 150 ლარი, ენა მაგ გიყილოს არ იქა. ხეზე დააკაკურა ხელი. ჰა? არავინ გაიგონოს, თორე შეიძლება გახადოს 150. კაი იდეა კი მეაწოდე რა გინდა. მე ვთქვი 150 ლარი დამიჯდა ნაყინიო და მე თითოზე კი არა ვთქვი. ამბავი 150 ნაყინი კი ეს რა შურება მithქი და ბედი. კი არ გავგიჟებულ ვარ 150 ლარი სულ არ წამიღე. ეგრეც კი არ გავგიჟებულ ვარ რომ 150 ლარის ნაყინი მოვიტანო. ერთი პარკი არ მეყოფოდა. მამამისი ვით არის, ცოტას კი არ მოიტანს ნაყინს. მოიტანს ბლომად. აბა ნაყინს რო ყიდულობ ბლომად უნდა იყიდო, აბა ორი ცალი 10 მინუტა. დღე დიახ ნონას ლაპარაკობს. ხო. მოგვიტანა ქვეყნის მაროჟნი მოგვიტანა. მაროჟნი არა, ივეო ნაყინია. რაც არის, ქართულად ილაპარაკე. ძალიან კულტურად ვლაპარაკობ. ვისაც არ მოწონს. ქართულად არ ლაპარაკობ. ძალიან კარგ ქართულად ვლაპარაკობ. კულტურულად ილაპარაკე. არ ლაპარაკობ ქართულად. კაი, ჯარიმას დაგალევინებ. ჯარიმა ჯარიმა მინდა დაცის. დაგალევნებ კი. მოდი შევიდეო დაგალევინებ ჯარიმას. ღვინოს? არა. ვისკის. ვისკი დაალევი მთლიანი? მთლიანი, ხო. მოვაყუდებინებ. მე? ხო. არ მინდა. აი მე რა ძვირია ვისკი იმაში ლიბრეში. აი მე ვისკი რა მაგარი რა მაგარი ძვირია ღმერთო. დიდი ძვირია. საშუალო და პატარაც კი ძვირია. ამხელა რო არის, ამხელა მოდი. ეგ ახალ წელს გაიხსნა. კი. მაგრამ მაგას ყინული უნდა. ჩავაგდებ ახალ წელზე კიდევ ერთი აბა. გავყინოთ ხო არ გინდა? გავყინოთ წყალი. სერვანტში მაქვს ხალხო შენახული. სერვანტში თუ სტენკაში. რო შევდივარ ოთახში პირდაპირ ჩანს. კაია. ეგ მდიდრული სასმელია. ა? მდიდრული სასმელია. შარშან თუ შარშან წინ ახალ წელზე ხო იყიდა ვიღაცა? ხო. 100. 170 თუ რაღაცა გადაიხადა. ვისკიში. სასმელმა გამხეთქა რა სასმელში მივცე მაგ ხელაპარს. სხვა ვისკში არა, მაგრამ მაგ ვისკში სიამოვნებით ვიცემდი მე მაგალითად. ახლა ჩამოგივიდა იმას. ეგ მიყვარს. იქ ჩამოგივიდა ნიკა? ოი, მან გაიხაროს. ვისკი მიყვარს. მან გაიხაროს. ვგიჟდულობ. 100 წელი ახსოვდა თან, ხო ხედავ ახსოვდა, ერთხელ თქვი და ახსოვდა ქალს. მაგარი გოგოა რა. ხო. ერთხელ ვთქვი ეგ მომწონს, თქო და ახსოვდა ხო ხედავ. ბრწყინვალე არ დავიწყებია. აი თვითონ ოჯახიც ეტყობა აი მართლა. კი. ხო. ეტყობა კი. კი. ერთმა გაახაროს ღმერთმა. ძალიან ჯანმრთელობა მიცოს და ძალიან კარგი ადამიანები არიან. დღესდღეობით ეგეთი ოჯახები ძალიან იშვიათია. ძალიან მართალს ვლაპარაკობ. ეგეთი ადამიანები იშვიათია დღეს. სანთლით საძებარიო რო იტყვიან მართლა. კი. მართალია, მართალი. მართლა იცი რა არის. მართლა არის აი ეგ თვითონ ოჯახებიც არის რომ კი. ბევრი კარგია, ბევრი ის, მაგრამ მაგნაირი ოჯახი ასე მგონი არ იქნება, მეთქი ისეთი ხალხი არ არის. ძალიან ყველანაირად ძალიან საბედნიეროდ მსოფლიოში კიდევ არიან კეთილი ადამიანები. კი. ბევრი. სიკეთე გადაგვარჩიეს. კი ბატონო.. იკარგე. კიდევ უფრო ჩემ შეკადე. აბაზანა შეკადე. თორე ძალიან ბოლი გარდის უკვე. საკმაოია. ძალიან ხანძარი მაქვს. ესე კარგა ვიბანავენ წუსებმაც ეს რო შემცდენ და გავედი გინოცონი კოხტა და ჰაიდა. ო, თუ გაცივდი? დავითქივინე. თუ გაცივდი? შემოვედი სიკვდილად დამწერა. ცივი წყალი დაითქივლე. აუ. ცხენო და ისე ყამი დავიცვი. ეგ მეც ცხელა მეც ვიწვევი, მაგრამ ცივ წყალს კი არ ვითქლევ. არა ბატონო, შენ არა. შენ არა და მე კი ვარ, იცი. აი ცივი წყალი რო დავისხა ეგრევე. გამაცი. მეორე დღეს ის ვიქნები რა ქვია, სურდოთი. არ იქნები კაცო. ჯერ ისე და სამანხო გამაცია დილას ინ მქონდა. ბეჭი და კიზელი მქონდა დაკავებული, მეთქი ვეღარ. იქით ვიყავი გადაბრუნებული, გადმოვხტი აქეთ. აბა რო არ ჩავთოთ გიორგი წუხელი ცხელა რო არ სერიოზული სიცხე იყო რა. მაინცაც ცხელო და ვიგუდებოდი მაინც. რო არ ჩავთოთ დავიხოცებ. მაინც ის არის რა ქვია სიცხე და რაღაცია. ჩართე არ ჩართე მაინც ისე. ცოტას მაინც აღშველე გიორგი. რაღაცა მაინც თითქოს ჩართული რო აქვს რაღაცას მოქმედებს რა. მადლობ. ჯანი. მადლობ. რა, რა. მადლობ თქო. რაზე? ჯანი ხომ მითხრა? არ გამიგოია კი. ჯამი. სხვაგან რაღაცას არ ფიქრობდი ახლა. რაღაცას არ ფიქრობდი. ეს რა უნდა იყოსო? არ ვიცი რა უნდა იყოსო. გადავიღები რა. სერიოზული სიცხეა რა. აი თუ ასე გაგრძელდა, ასე მგონია კუტები დაგვეხარშება მე მოგონე რა. გავიგვიდებით ალბათ. ჰაერი, აი, ჰაერი არ მოძრაობს, რო აი ჯანდაბა სახლში ხო, ცოტა ხანი ჰაერზე გახვიდე გარეთ, ხო? არა, გახვიდე. არანაირი ის არა აქვს, აი დადებითი იმას, რა ქვია. არანაირი ჰაერი არ აქვს. ნიავი მაინც ამოვარდეს შენ დალოცვინე ცოტა მაინც რო ცოტა რაღაცა მთლაგული არ წაგვივიდეს. წეღან ჩვენ რო სამსახურიდან მოვდიოდით. ცოტა დაუბერასავით მე მეგონა თქო რო სახლთან რომ მოვედი. ხო, მე მეგონა ამოვარდა კარი თქო, განიხარდა. მე ჩადგა ისევე აღარ იყო. ვაიმე ნეტა ცოტა მაინც აგრილდებოდეს, აი ცოტა დაბალი იყოს ისა 23-24 გრადუსი რა არის ამ ხელა 23 გრადუსი კი არა, -5 გრადუსი უნდა იყოს ისეთი რა კარი. რა -5 გრადუსი? -5 გრადუსი ყიდვა არის შენ და. იყოს კაცო კარგია, უკეთესია. ზამთარი მინდა მომენატრა. არა, ზამთარი. ზამთარი მინდა. კი არ მინდა, მაგრამ ამ სიცხეს უკვე ვეღარ ვეძლებ რა. ვეღარ გავიგე შენი, მერე ზამთარში არ არის სიცხე. ვეღარ გავიგე. ვეღარ ვძლებ იმას სიცხეს. ზუსტად ცოტა მოიყვე. ამაზე გემრიელი არაფერი არ არსებობს რა. წყალი რო არ იყოს და მაცივარ რო დავიხოცებოთ. ვითომ ზოგი იძახის ლუდი არის კარგი იმაში რო ქვია ზამთარში უიმე. კარგი იყო, ერთი მოწი უნდა იყიდო ხოლმე, გიორგი. რა მინდა? ხო არ გიყვარს შენ, ვერ იყოს უყვარს ხანდახან ერთ ჭიქონას დალევსო. აღაში ფულს არ გადავახადებ. მე ახლა უკვე ისე არ გამოყოს. მით უმეტეს ახლა ამ სიცხეში არ დავლევ ნამდვილად.. სიცხეში სვამენ პივას, აბა სიცივეში პივას ვინ არ სვამს? რა სიცივეშიც არ შეიძლება რა. სვამენ როგორ არა სვამენ, მაგრამ აბა სიცხეში სვამენ პივას. მერე თვრალი ადამიანი ამ სიცხეში ჯერ ეგეთი და ჯერ უარესად გახურებს ის. და ბანდალებ მერე გათვლობს. ერთი ჭიქა უნდა დალიო მეტი კი არა. აბა 70 წუღარ დალებშიც კიდე. ეგრეც კი არ უნდა დალიო რომ არ დათვლე. რომ დათვლეთ მეთქი, იმონა რომ რო გიყოს ეს. არა მე არ დავლევ მაგას. აღარ დავლე უკვე. ისე ცუდად გამყადა მაგა რომ всё. მაშ ჟრიალებს პირდაპირ რო ვხედავ. ნუ ახლაც გამურცხლა. ერთი კალბასი არ გაგხდის გალახავად. აჰა, ეგ რა ლაპარაკი? გადაეჩვივა. რა სიტყვებია, რა ლაპარაკია მართლა ეხლა შენ? ა? რა ლაპარაკია? შენ ყავას გადაეჩვიე მაშ. მე ერთ ჭიქა ყავას ვსვამ, მეც არა. მეც. კი აბა. სად დავლიე აბა? გიორგი სხვა აღარ აბა სად დავლიე? მე ერთ ჭიქა ყავაზე მეც სად დავლიე აბა? და მინახე ყავა დავლიე? კონკრეტულად დღეს არა, მაგრამ აბა სულ როდის ავსვამ ახლა სამ წელიწადში ერთხელ რაღაცა იმარშვება თორე სხვა როდის ავსვამ ახლა ერთ ჭიქაზე მე ყავას. აუცილებელი კონკრეტულად დღეს იყოს. გუშინ წინ არ დალიე. გუშინ წინ სად დავლიე? მაგრამ გუშინ წინ არ ვიყავით. სად დავლიე? სად დავლიე გიორგი გუშინ წინ? ერთი ჭიქა დავლიე ყავა, მეტი მე არცად დამილევია ყავა. ტორტიც არ მიჭამია და რა ყავა დავლიე, სად დავლიე ყავა? სად ავსვამ მე ბევრ ყავას მე რო არა, ყავა აქ დალიე, იქ არ დაგილევია. ხო, მე ბევრ ყავას არ ავსვამ, ხო იცი ისინი კარგად. რა უნდა მოხდეს, რომ სამი ორი დავლიო, აი. თქვათ ვიღაცა რომ მოვა, მეტი გზა არა გაქვს დალევ, მაგრამ რაღაცა მარტო ხო არ დაალევინებ ყავას, მაგრამ რო თქვა რომ სპეციალურად ყავა დავლიო, ხანდახან თუ არავინ მოვიდა, ხანდახან სულ არ აქვს დავლევ ყავას. მე ყავის მუშტარი არა ვარ, არც რძიანი, არც ისა. კერძო. ხო. ყავა კიდე მე კიდე თუ არ შემომთავაზა არც რძიანი, არც ნალექიანი, არც ცივი, არც წყელი, რა ვიცი. ის მიჩემია, ხო, თურქული ყავა მიჩემია. თურქული ყავა მიჩემია ყველაზე მეტად. მაგრამ ერთი ჭიქაზე მე იცი რას მიშვება მერე მე ზედმეტი მაქანა მეკეტება აი თვითონ. მაშინ. ხო და მე აღარ მინდა, აი რო მოშვები აღარ. მე გული მებოჭება. არა, გული მე რომ მომივა ყავა. არა, გული მე მერე მიფრიალებს გული ბევრი. ფრიალებს რაღაცნაირად. ხო, მაგრამ ზოგადად მე ყავის მუშტარი თავიდანავე არ ვიყავი და არც ახლა არა ვარ მეტად. ზოგი ყავას დღეში 9 ჯერ ასვამს. აი ეს არის ყავის მოყვარულობა და მე არა მიყვარს, ხო იცი? პატარა ჭიქებით კი არა სვამენ მერე. ნუ. აა. ღმერთმა ყველა შეიარგოს მე რა მეკითხება მაგარ. იმითი სვამენ რა ქვია. ლუდი ბაკლებით. ყველას არა, რო თქვა რომ შეარგოს ხო ყველას, მაგრამ ეგრეც არ შეიძლება დიდი ჭიქით. მაგრამ ზოგს არ ეწყენულობს. ყავის მუშტარი ნო. რამდენი ცუდად ალიობს. ნო ნო. აი ყავა რო სრო იმას ვიზამ, ხო? რო შეივსება ყავის ჩემი ორგანიზმი ყავით. მერე აღარ მინდა. აი დილით, აი რო ავდგები ხო და აი დრო რაღაცა დრო ძალიან დილით არ მიყვარს ყავის ძალიან, აი რომ ადგებიან და პირდაპირ ყავაზე და წავლენ. არა, ეგრე არა. აი რაღაცა დრო უნდა გავიდეს. მერე აი მერე ვგრძნობ რომ უკვე ყავის ის მომივა. სურვილი. სურვილი, მუზა, ყავის მუზა მომივა და აუ მომინდა. ხო და დავლევდი სიამოვნებით. რძიანი ყავა არის. არ მინდა რძიანი ყავა აღარ მოვწვევ მე. ჩვეულებრივ ყავა დალიე, გინდა? ეხლა გვიანია რა კაცო. აუ კაია, თუ არ ჰა? გვიანია. მოროჟინო და ყავა რა შუაშია ახლა შეიცვალა. თან მოდუღება მეზარება. ზედა ატანენ ყავას იმას რა ქვია, მე კიდე ნაყინიანი ყავა არ მიყვარს. ცივი. შიგნით რო არც მე არ ჩაიძირე ხოლმე. მიყვარს. და ზოგადად რო იციან ხოლმე რაღაც პეჩენის ან რაღაც მიყოლება ან კაბეთის ან რაღაც. არა, არც არა. მიყვარს. ისე უბრალო ყავა მაგრამ სხვათა შორის მიწის თხილი და კაკალი უხდება ძალიან მაგრა ყავას. კი, კი. ერთი გარდა რა უხდება გიო? მიწის თხილი და კაკალი. ერთმანეთს გარჩეული? ხო, ჩვეულებრივი თხილით სხვათა შორის და რჩეული ნუში, თხილი და მსგავსი თან სვამ და თან აყოლებ? თან სვამ და თან აყოლებ ყავას, ხო აბა. მე რა არის რა? ძალიან მაგრა უხდება. წეღანა მე შევჭამე თხილი შუადღეზე არა ხელი და. ჭამე რომ არ მინდა. არ მინდოდა და ყავას კიდე არ ვსვამდი. ყავა არ დამენევია საუკუნე. ხო, არა. ო, რამდენი წყალი დავლიე ღმერთო. მაღაზიაში კიდე მე წყალს არ ვყიდულ, რო. ა? არ ვარ, არ მომწონს ეს წყალი. რაღაცნაირი გემოა. გემოც რაღაცნაირი არის და ძვირიც არის კიდე. მომერია ძირს. ერთი ბეწვი ამიარავ. აი ამას ხო ვინიავებ, აი ამას. ესეც არ აშვების. ჯერ წინ არის აგვისტო. კი. იცი რა არის, მარიამობამდე ისა მე მარიამობის მერე აგვივდება. მაგალითად ჩვენთან მარიამობამდე უთიბავენ და მარიამობის მერე გალახი აღარ აშრება. და რამდენი გვითივია, რამდენი გვიხვეტია ჩვენ. და წყალი ვასია რომ სამხედროში წავიდა და პაპა მე ვუთხარი არ ინერვიულო. წამიყვანდა მერე მანამ აი ხელეძე არ დაათლოდა მაგრამ ჩვენოდენ თიას კაცი არ მოთიბდა. პატარა ცელუკას დამილესავდა, ვიყავით და მე და პაპა მთაში. ჩემი დანუთა კიდე მთაში იყო ძროხებს აწვევიდა და მე კიდე მამაჩემს ვათიბიებდი, ვახვეტავდით მე დედაჩემი, ჩემი დედი, ნათელა, ნატო. შეიძლება ცოტა ხანში ჩამეძინოს აქ ისე წყელა. რამდენს ავშრომობდით, მაგრამ არაფერი არ გვაკლდა, ყველაფერი ბლომეთა გვქონდა. სულ ყველაფერი. ყოველწინ ჩვენ არ გვაკლდა და არაფერი. იმდენად კი ქს მოიყვანდა დედაჩემი, მოკლედ, რომ ბოჭკებში ამ არ ეს აშვებოდა მწნიდან დედაჩემი ბოჭკებში. იმის სანამ წნის გააკეთებდა, რომ ჰა? კიტრის წნელი კაია თუ. ხო, დედაჩემი, ასე ის პატარა ბოჭკები ქონდა გიორგი, აი ასეთი, აი დაბლები ხის ბოჭკები ასე. იმდენ კიდს ჩადებდა დედაჩემი, რომ რა ვიცი, კომბოსტოს, ხაჭოს, სულ მთელი ზამთარი, მოკლედ ყველი გინდა და ლობიო გინდა და პამიდორი ჩვენთან ვერ ასწრებდა, არ შემოდიოდა. არა. ეს პამიდორის წყლისას აკეთებდა დედაჩემი. არ შემოდიოდა? არა, არ ვერ ასწრებდა. არა, ბევრი ეთესა ხოლმე საწყისს. ეთესა ხოლმე? კი. წნის მაინც გააკეთებდა მწვანეს. კი, სანამ წნილებს აკეთებდა დედაჩემი. მაგას. ბლომეთა გვქონდა ყველაფერი, ბლომეთ. არანაირი სიგრძივე არ არის და არა. არა მაინც გარეთა ჯობია სახლში. არა. სად არა ჯობია? არც გარეთ, არც სახლში და სად რა ვიცი. ჰა. არც სახლში ჯობია არის კარგი და არც გარეთ და სადღა უნდა წაკვიდე ვერ ხვდები. გადავქვინდეთ, გადავქვინდეთ. ჰა? ავქვინდეთ, გადავქვინდეთ რა. ვიდებით, გიორგი ვერ გავიგებთ ზაფხულს. ყავფილდით, გადავფრინავთ. რითი? იცი, ვერ დალევს. ეჰე. წავიდეთ მერე რო ჩავაბარებთ ის იმასო თქვა და ჰა? წავიდი, არა ვეღარ დასვეს. ნახოთ არა, ნუ აქ ვლაპარაკობდი რა წასულიყავ, მე წავედი ხოლმე. არა წიწილას რო დავკლავ. ხო. აა მჟავე წყალთან დაჯექი გიორგი რიონი იქვე ჩამოდის. დედა რა ჯობია იქ ყოფნას, ვისაც კი უხარია იქ მისვლა. რა. მე თო ჩემი ძმისშვილები აცოცხლებენ და ჯანმრთელთან ყოფილიყო. კი არიან ჩემი ძმისშვილები, მაგრამ მე ჩამწაიღო ჩემი დრო. იცოდებენ და ჩემ. სიამოვნებით გათავისხავდი ახლა. ხო, გადაისხი მერე. რა იქ კრემლიანი არ არის, მაგრამ სადა? ბაქში. ბაქში? ბაქში სად არის ყინული? თბილი არის პირიქით. ბევრი ყინული უნდა ჩაყარო, და იმას აქ რა ქვია. ჩაწვე. ან ჩაწვე შიგნით, ან კიდე თავზე გადაისხა. ჩელენჯი ხო იყო? რა იყო? 2020 წელს. ჩელენჯი. ეგ რაღა? ყინულიანი წყალი უნდა გადაგესხა თავზე. ზაფხულში კი არა ოღონდ. ზამთარში. კოვიდის პერიოდი იყო და ყველაფერი გარეკე იქონდა ხალხს. მართლა ყინულ წყალში ისაშვებოდა ბოჩკაში, ჩაჭვრცებოდა. ჩაამტვრევდა ყინულს. აი, იმიტომ არ არის ცუდად, ხო? იმიტომ არ არიან ცუდად. ეგ რა არის შუა თოვლში ხალხი ზოგი იმან გაიხდის და ისე გადის. და გორავად. და იმიტომ არ არიან ცუდად რა. რა თოვლი ცოტა ხო ჩვენთან. აუ, კარგია ზამთარში თოვლი. რის სუნი შემოვიდა? ვის? ვის შენია გამარჯვებაში? მანქანის მგონი. ო. რა მანქანის სუნი აქ რა უნდა? როგორ არა მოდის? მე მოდი აქ დაჩქიდო არა. როგორ არ გაშავებული დაინახე? შენ ისე ხარ გაშავებული, რომ ის არის რა ქვია, მკრთალად ჩანს. ეკიდება მზე საერთოდ. ისა რა მაქვს, ისა მაქვს. გაშავებული ვარ სერიოზულად. შენ არ გეკიდება? მე, მაგრა. მაგრა? რაღა მე არ მეკიდება მაინდამაინც. აი, ნახე. ნახე რო დავდიოდი. ეხა გვქონდა ასე წაგროვ. ლამაზია ის არის. ეს თეთრი შუბლი გვქონდა ეს ეს ახლა ლამაზია შავია. ლამაზია. რა? ხელი შავი, შავი. შავი რო ხარ ლამაზია. მე არ მეკიდება, მე მაწითლებს. მაწითლებს რღვივი ვარ. სახეზეც გაშავებული. შავი ხარ სახეზე, ხო? მე კი არ მაშავებს ხალხო, მაწითლებს და მეწვის. ამ მაწვნის საფასარი მიმჭირდება მე. ან არ აჟნის, ცივი არ აჟანი. წაითვლი. სად არის წასასმელი არ ძვირია. აი ითვლი. ჰა? აი ითვლი. ხო, გაიგნისოზე. ან ცივი კარაქი. რას ამბობ, კარაქს ხო ვეღარ ჩამოირეცხა. აუ ის გამახსენდა ეხლა ერთხელ რო ვთქვი ხალხო, ყვავის კლინტი თავზე უნდა წაისვა თქო და იმას აქნა თქო რა ქვია. ქერტელს გაგაცვლის თქო, კარგია თმისთვის დაგირბილებს თქო და მართალიაო. მართალიაო? ერთმა ერთმა ვიღაცამ დაწერა, მართალიაო. დაიჯერა. ვაი. აბა, ესეთი ამბავია გენაცვლო. ესეა და ამგვარად. კი. ასე და ამგვარად ხალხო 43 გრადუსში იმას აშვებით რა ქვია. 40-მდეა ლამის. 40 არის, 43 რომ არის, გიორგი, კაი 40 და 50 გრადუსი. 40 გრადუსი როა? არის აჩვენებს როგორც 53. 43 კაი 45 კი იქნება. რა? ახლა რამდენია ნეტა? 43 იყო დღეს. მართლა იგივე იყო? კი. დავიკვიტებით რა არის. კიდე გვარჯი სამს ვერ შვები. ვერ შვები, სად იყო? ოი დედა. მეთქი იქ არ უნდა იქ უნდა დაჯდე ეს და იქ რანაირად მიუღარ, ხო? მე ვეღარ ავსვენ თქვა გეფიცები გიორგის ისე დაიწყო. ეს მაისური არის ხალხო შინდისფერი და მანდ სხვა ფერი ჩანს. მანდ იქ უფრო მუქი ჩანს. იქ ძალიან მუქია. იცი როგორ მუქია ხალხო, აი საღდგომო კვერცხები რო გამოდის ხოლმე ძალიან მეტანი მუქი. ეგეთი. ეგეთი ფერი ზუსტად. კამერა არ აჩვენებს ხოლმე ის ნამდვილ ფერს. ეგ არის ცუდი. ესე იგი ავყრობდი რანაირი სუნი შემოვიდა ხალხო გარედან. მას აქეთ რომ მიუბრუნდები, ისა მაქვს. რა ქვია? გაგუდვის საათები. ვაიმე, იმ დღეს რო იძახოდი ქუჩაში, რომ მოდიოდი რა ამბავია. შენი სუნიაო. რანაირი სუნი იდგა მართლა რა იყო? რა ამბავია შეჯიმის სუნია მეთქი. კი რაღაც დაიხოცნე და ჩემ და გიორგის იცი? აბა ეგეთი სუნი იყო. სუნი. რამ დარირო რიმ დარირო დირიმ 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 რიმ დარირო. აი მე ხლა ვიბანავებ. გიორგი პირველი შენ ხო? მე დავიბან ჯერ და მერე შენ დაიბანე თუ გინდა. ან შენ დაიბანე ჯერ და მერე მე დავიბანე. ჰა? დაიბანე და მერე. აი თანა დიიბანე შენ და მე მიდიიბანე. შევქანდები აბაზანაში, მივიღებ იმას რა ქვია, შხაპს. შხაპს მივიღებ. შხაპუნას. შამპուն, შამპუნა, შხაპუნ, შხაპუნ, შხაპუნა. შხაპუნას მივიღებ. რამდენზე ვართ კოსტა? 32-ზე, ცოტა ხანი და წავიდეთ. ოთჯერ. ვაიმე, რა მინდოდა თქმა? შხაპუნას მივიღებ ან ცივს, ან ცხელს, მაგრამ უფრო ცხელს. მაგრამ მე პირადად ცივ უფრო მიმსჯერია. ამჟამად. გრილი, ძალიან ცივი კი არა. აი გრილი, ნორმალური ისა რა ქვია ტემპერატურა, ნელთბილი ხო და. აი, თორე. აი იქნება ეგრე დაყენებ, დავაყენებ მე და მე. ახლა ისა რა ქვია, მთლად ისეთი ცხელიც არ მინდა რომ იმას ავყნა. რა ქვია. დაივიწვა. <laughs> დავიწვა მოვიხარშო, ავკივდე ვანაში. აუ ერთხელ რომ დავისხი ცხელი წყალი. თავზე ხალხო ერთხელ ეტყობა ვერ გავანელე კარგად. მოვუშვი და იმას ავქენი რა ქვია. ცივი წყალი დავისხი თავზე. რა მოჩვენებასავით მოხვალ ხოლმე მაგ პანჯარასთან? რატო არის? ჰა? მოჩვენებასავით. მოჩვენება. საშინელებათა ფილმებში რო ფანჯრებში რო შემოიხედავენ ხოლმე ვიღაცეები. ალილი ბრაჰიმ. მონსტრები. წყნარად უნდა დაილაპარაკო, წყნარად. არის სუნი რამე გარეთ. ის რაღაც, რა ვიცი, მე აქეთ რომ მივატრიალებ სუნი მომდის. ბალახის. რა, მე ავყრობდი. ბალახის სუნი მოდის, ბალახის. ხო, მოგივიდა შენც? რა რა ხო. იმიტომაც გამჭედა სხვისში. ხო, ვიღან თიბავდა და. აი მე რაც მეგობოდა რომ ერთი რაც იყოს აი მე კარგი რაღაცა. კი დაგვრჩებოდა ამ ზაფხულს მთელი ეზო იცი ჩვენი ბალახი ისა გვინდა. რას ეძახიან? წაიგებდა. ვაიმე, რაც იმას მე ვლოცავ. რამდენჯერ ჩავრთევი, იმდენი ჯანმრთელობა მიეცი თავად და თავის შვილებსაც და ქმარსაც და რა ვიცი მე, თუ ვინმე კარგი იყავდეს და ყველას. ყველას. უკაცრავად დამამთქნარა. Excuse me. ვაიმე, რა შევთქვა. გიორგი უკვე გული წამივა ცაცა ისე დაიწყო. მივწევ რა ამას რა. მოდი ეს საწიე გიხვეწები და მივწევ რა. მე თუ ავწიე მეც კი მივწიე. მოდი რა დედა გიხვეწები და. თუ დავდგათ მომიბერებ თუ გული წამივა. გასაყინებელი ვარ. რა კარგია. მოდი. ისე დენი არ უნდა უნდოდეს ამას. რა? და ცოტა პატარა იყოს. გზაში წაიღებდი იმას იზავდი რა ქვია. და ინიავე. მე ინიავებდი ხო? სახესთან მაინც. უიმე რა კარგია. ხო, მე დაიძახე კარგიაო ეხლა. აი რა კარგია. მე გული წამივა რა რა შემიძლია და გული მიმიღონდება და რა. წუ ახლა შევარ თაბახანაში გამოვა და ისევ გისვიტინები. სანამ შენ არ ვიცი, მაგრამ მე სანამ იქიდან გამოვალ აბაზანიდან. დაბანილია. უკვე ისა ვარ რა ქვია. დაბანილი. ხო. დაცხერმა. სანამ აბაზანიდან გამოვალ, ღვიდგი გადამდის უკვე. ღვართქაფი. ღვართქაფი გადამივიდა ეგ არის ზუსტად. აჰა. მოდის ღვართქი. გვითქი ღვართქი. ღვართქი მოდის მოკლედ. ღვართქაფია, ღვართქაფი. ღვართქაფი. ხო. რა ვიცი, სიმღერა კი კარგად ჩავიარე მაღაზიაში და. რა ვიცი, არ დამცხოვია. არ დაგცხოვია შე კაცო. სად არ არის სიცხილე აბა რა რაფერი არ დაგცხოვია. გარეთ, ნუ რო გავარ ჯდომა არ მიყვარს. მე მიჩვენია ვიარო. ეს ზოგი რო კიშკრის გარეთ გავა და ჯდება, დაჯდება. მიჩვენია ვიარო და ვისეირნო. და დავჯდები კოღოები მბვენენ და რა მინდა არ მასვენებენ მაინც. ჭიშკრის გარეთ კაია ჯდომა. დაჯდომა. გავლელი გამოვლელი სულ ვინ გაივლი ვინ გამოივლი. უფ, რო დავდივარ ისედაც კარგად ხედავ ვინ დადის და ვინ არა. მე ეგ არ მიჭირს, მხედველობა. არც ივლის მხედველობა მაქვს. მაგრა. აი წივი. არც წივის, ორბის. წივი ნახე დაჭრილი. კორნეტზე ვუმეყო. ახლა ხელი კიდე? მოსქინეს და აგრილდეს წამში რა კაი იქნება. ვერ ზამთარი ისე უყვარს კვლავ ზაფხული. გიждები ზამთარზე მე. ზამთარი არ უყვარს. ზაფხული არ ზაფხული არ უყვარს ზამთარი. აუ ზამთარზე ვგიჟდები. გიჟდ. ზაფხული იცი რანაირად აი ვარაუდით ვაკეთებ, აი მარტო შენ კი არა, ბევრია ვერ რო ზაფხული არ უყვარს. არ მიყვარს. ბევრია სხვათა შორის ზაფხულს რო ვერ იტანს. ადრინდელი ზაფხული მიყვარდა, სულზე ვიყავი მოვიდოდა, მაგრამ ახლა არ მინდა. აი მე თავიდანვე მიყვარს ზამთარი. შახაშური ჯობი მიჩემნია ვიდრე კიდე ზაფხული. რა ჯობია ღუმელს. აუ გარეთ რო ცივა და შიგნით რო ღუმელი ანთია, პლედი რო გაქვს მოხურებული და ცხელ ჩაის მიირთმევ ან ყავას და რამე ფილმს უყურებ. აუ რა კარგია, მინდა ზამთარი. ზამთარი მინდა. მალე მოვა, მალე. მინდა ფეჩთან ზამთარი. ახლა გიჩემი ახლა აი ამ მწვანე. არა, მე მაგათად ეს მირჩენია. ვაიმე! რას ამბობ, რა მირჩენია? ღამე ვერ ვიძინებ და დღე ვერ ვისვენებ და აი ხო არ ამძინავს სწორედ. ელემენტარულ საქმეს ვერ ვაკეთებ, ვერ უყურებ, რამდენი საქმე უნდა ვერ ვაკეთებ რა. მარტო ამას მივალაგებ და ვერ ვაკეთებ რა. აი ზამთარში მაღაზიაში ჩვეულებრივად დავდივარ, ეხლა მეზარება. რას ამბობ რა, სად ზამთარში გაყვარ თბილად მაინც ჩაიცვამ და გაყვარ და. მე ზამთარში სამსახურში სიარულიც კარგია. ხო, არ გეზარება. არ გეზარება ადგომ ისა რა ქვია, გასვლა.. არც ვენტილატორი გშველის, არც დაბანა გშველის, არც ის გშველის, არც იქ გშველის. ერთი რო უნდა დაიბანო, მეტი გზა არა გაქვს. უნდა დაიბანო, სხვა გზა არა გაქვს, რომ იმას ეკიდე საქმე რა ქვია. არ აყროლდე. სუნი არა გივიდეს. ხო, უბრალოდ ვერაფერც არ გშველის რა. ხო, არ გშველის. მოიხედავ ისევ ისე. გაუფრიანებული, გატიალებული. განვითარ. რა ზამთარზე ხო? ზამთარში დაიბან კოხტად გამოხვალ გამოხვალ შემოხვალ გუმეთთან, იმას იზამ რა ქვია, დაჯდები. არც შეგცივდება და სანამ იმას იზამ გამოშუშტები და გაგიჩრება ტბები ყველაფერი, მანამდე რაღაცას გააკეთებ. ტელევიზორს უყურებ. ის მინდოდა მინდა გადავახვიო და ვერ ვახვევ. რა? ცხენა. რა ქვია? შაზამი თუ რაღაცა. რა ახლა მეც მინდა შაზამის ყურება. ცხენა და ვერ ვახვევ. ცხენა რას გიშლის? მაგი გული თვით ნამდვილად გარეთ უნდა გავიდე მე. რაღაცა ცოტა დაბოლვილა და ისე გამაგაპყრო და გამოყოვის. ჰა? გზას. სადა? აი, თქვენ ტრასაზე. მარტო ჩვენ ტრასას კი არა, საერთოდ უნდა მოიარო მთელი გამარჯვება. რა ჩემ ფეფრა რა უნდა მოიარო? სულ დამდგარი გამარჯვება გავთქი. რაღა უნდა მოიარო, რა ხელა გზა ახვედი და ჩამოხვედი, რაღა უნდა მოიარო. პარკი იქნებოდა კარგი გამარჯვებაში. ჰა, რა პარკი. ან კაფე რაღაცა. ხო წახვიდე დაჯდე კაცი. მე წახვიდე ისე. ოსიამოვნებით წავიდეთ. სადმე აი იქ უნდა გახვიდე ქალაქში, გადაიღო. კაფეში შეხვიდე ყავა დაიღო. კაფეში სიამოვნებით წავიდოდი? აი ყავა. მიდი დააპაუზე და რაღაცა უნდა თქვა. ჩვენ ვერ ვიზამთ ესე, ჩვენ არაფერს ესე მაგრამ უნდა ქნავდეთ. ყველაფერი უნდა ქნავდეთ. ვერ ვიზამთ კი არა, არ ვშვებით, არ ვაკეთებთ. ხო, არ ვაკეთებთ მართლა. სულ გვეჩქარება რომ გავალთ, ხო ხედავ? კაი ლატე, იქ ცივი. ეგ რაღა? ან კაპუჩინო, ან მოკაჩინო კარგი იქნებოდა. ხო, ახლა ის 300 ლარი აი კერა იქ ამოვიარე. იმე დაგრჩება რა თქმა უნდა 300 ლარი მართლა. 300 ლარის ყავა რა თმინდა? 300 ლარის ყავას ხო არ არა, ყავა მარტო ყავას ხო არ გაიგე. აი იყიდე ერთ თითო იმას, რა ქვია. მაგალითად ერთი ყავა, რამდენიც წახვალ, ხო? მაგალითად წახვედი ერთი, ხო? ერთი ყავა, ერთი ნაჭერი ტირამისუ ან რომელიმე ნამცხვარი. ხო, სხვა მეტი რაღა გინდა. და ნაყინს თუ იმას იზამ რა ქვია. ნაყინი, სხვა რა უნდა ქნა. მithმევ იმაში ჩვენივრად. ხო რა. სხვა რა, 300 კარგი აზრია სხვათა შორის. ხო, კაი აზრია. არ არის ცუდი აზრი. თან ის არის რა ქვია, ხო იცით, ინფლუენსერისთვის ყველაზე კარგი აზრია. ეგ რა. გადაიღებს. აჰა. გადავიღებ ყველა პლატფორმაზე მერე აბსოლუტურად. როგორ? სადაც ავარ. როგორ პლატფორმა? YouTube, TikTok, Facebook და Instagram. ხო, სამივეში. რა, მერე რა. ბარემ თუ ინფლუობა, ინფლუობა იყოს. აი ზოგს რო ადვილი გონია ეს კონტენტ კრეატორობა. მსხვერპლს მოითხოვს. ეგ რაღა? რას ვაკეთებ? კონტენტს არა ვქმნი? მერე რას მოიცა შეიცავს? კონტენტ კრეატორი. არა, რა ხდება მერე? მსხვერპლს მოითხოვს. რატო? ადვილი არ არის. მსხვერპლს მოითხოვს, აბა უნდა წახვიდე, წამოხვიდე, გააკეთო, გამოაკეთო, აბა რა შვება ეგ? მე სხვანაირად გავსაზღვრე, სხვა ხალხო. შემეშინა. რა შეგაშინა? What? ვაი. რა შემეშინდაო? აი ახლა მართლა რო უნდა წახვიდე, მართლა უნდა შეხვიდე კაფეში, მართლა ესე 100 ლარიც არც დაგიჯდება მაგდენი. იყიდო ერთი ყავა, სულ არ ახლა რას იყიდი? ნამცხვარი იქ. ნამცხვარი არ მინდა, ერთი ცივი ყავას დავლე და ნაყინს ნაყინს შევჭამ, მეტი არაფერი არ მე მინდა ცივი ყავაც, ნამცხვარიც და ნაყინიც. ხო, შენ ხო, მაგრამ მე არ მინდა იქაური. ტირამისუ. ნამცხვარები არ მინდა. სულ რა შევჭამ. ან ჩიზქეიქი. ნამცხვარ შევჭამ, ნამცხვარია თუ ყავა შევჭამ, ყავა თუ იმას რა ქვია, ნაყინს შევჭამ, მორჩა. ან იმაში რა ქვია, რომელიმე აზიურ რესტორანში უნდა წახვიდე. აზიური რესტორანი რაც მინდა. გასინჯო ბაყაყი. მაგებს ვერ შევჭამ, მე ვიცი. მე ჩემს უნდა გავასინჯო ბაყაყი. კოფეს ჩინურ რესტორანში უნდა წავიყვანო და გავასინჯო ბაყაყი. ბაყაყი კეცზე. ქათმის გემო აქვს. ბაყაყი იმის, რა ქვია. ბაყაყი, რა ქვია? ბაყაყი კეცზე. კეცზე კი არა, ბაყაყი ჩიყვზე მითხრეს ბაყაყიო და დაიჭირო, ოღონდ წყლის კი არა, აი მე იმ დროს რო არ ხო დადის აი მწვანე გომბეშო ანუ. ისა ყუმა ისა დაკლა ისა გამოწელო გამოასუქო ტაფასზე აშაშხო და შეჭამო თუმე კი არ აშაშხო, ფერფლად უნდა აქციო. უნდა იმას. რაც არის აი ქონდა და მერე საჭმელში უნდა აურიო. ხო. და შეჭამო. ისეთიო თუ გაგიფქრობსო ჩიყვსო. აი მეორეც რო გამომივიდეს, მეოთხეს მაგას ვერ შევჭამ მე. უნდა დაიჭირო გომბეშო, ხალხო, კარგი აზრია. ჩიყვისთვის არა. დაიჭირო გომბეშო, იმას აქნა რა ქვია, ყველაფერი გამოშიგნო, გამოაცალო, დადო ტაფაზე, კარგად მერე გემრიელად მიირთვა. ბჟიტი ტყევაში. ბაყაყი ტყევაში. ბაყაყი კეცზე მაგალითად, მაიონეზში. მოხტუნაობს იმის მაშინია რა თუ პირში. მაიონეზში. მაიონეზში არა. ქათამს რო ხო ვაწყობთ, მაიონეზში ბაყაყი. თევზს კი მაინც ჯობია და. რა? ბაყაყი. ისე იძახს გიორგი თუ უნდა შეჭამდეს და წყლა. რა გინდა გველის ჭამე და? ყველაფერს აჭამენ ახლა რა. მოდი გიორგი, ეგ არის დელიკატესი. საათზე წავიდე დადე იქ გავიგულდე. დედა წადი მერე. მიდი შენ კი რა გაყვე? წავიდე და გადავიდე ერთი საათი. არა გადავიდე ერთი საათი. მოკლე ვიდეო გამოდის დედა მერე. ვა. მოკლე უკეთესი არ არის. არა. რო კარგი საყურებელია. ბაყაყი. ხანგრძლივი ვიდეო გადაიღე ცოტა ცოტა. და სულ ბრაზობ. ნუ იყაირე მე კი არ ვიღევ კაცო. მე წავიდე თუ ორ წუთში. მეც ცხელა, მაგრამ ვზივარ. უბრალოდ ის არის გიორგი დიდზე მიდის და არ მიდის დიდზე. ვერ ავტვირთავ შენ. ძალიანაც კარგად ვტვირთავ ერთ საათიან ვიდეოსაც. ვერ ატვირთავ. დაწყნარდი, დამშვიდდი. წავიდეთ. რაღაც ცხელა გიბერავს მადერ ბაკურიანი მე უყურე. ბაკურიანი არა ის კიდე. ბაკურიანი, ბაკურიანი. ფერი მოდი მრავს სიცხეში რა არის და ცოტა მაინც აგრირდეს ეს დალოცვილი რა იქნება. ცოტა. ე დედა ჯერ სადა ხარ შუაგულების? შარშან სექტემბერში სიცხე იყო. ხო, სექტემბერში. ჯერ რა დროს განაგრძილებდა. სექტემბერში ცივი იყო მართლაც. შარშან სექტემბერში ცხელოდა. თან ისე რომ დაბადების დღე რომ მქონდა იქ ხო წავედით, როგორი სიცხე იყო. სად წავედით? იმაში რომ ჩავედით, ლოჭინში. სექტემბერში არ ვიყავით აგვისტოში ვიყავით. სექტემბერში ვიყავით შენც კიდე დაბადების დღეზე აი ის შენ რო ჩავაქრე რა ბანკას ქვია. აიღებ დედა, ბანკას ხო აიღებ შენ? მე? მერე რომ ისა ხო მეორედ ხო აღარ მიდიხართ აქ. არ ვიცი რანაირად იქნება, მე რა ვიცი, მივდივარ. რა ვიცი რანაირად იქნება. შენ რო პირველად რო დაუყრი ქათამს რაც უნდა მეორე დღეს დაყრა, მით უმეტეს 1000 ცალი ისის. ხო, მერე იქნებ გაისაფრნა, ცოტა იქნებ გადავიდეთ, დავიფაროთ ზონტიკები, გიორგი. სადა? აი ისე გადავიდეთ. რა მინდა ლოჭინი არ სჭირა გადაღებული. გადაღებული. არა. აქ ზემოდან რო გეუნებოდეს. ზემოდან გადაღებული არაა. ზემოდანაც აქ და ქვემოდანაც. საიდან აბა? საიდან ზემოთ გადაღებული არაა. ეგ აქედან კი არ გეუნები აქედან. აა, მანდედან ხო შექალო არ სჭირა. აა, აქეთ მხრიდან? ხო, გზას გადავყვეთ. ხევი რო არის რაღაც. ხო, გზას გადავყვეთ, თუ არა, იქით აქედან რო ჩავედით ის კი არა. ხო, მაშინ ხო. ნუ მეთქი იმას იცახი ისევე. სულ არა. აქეთ კი რო ჩაყვები დედას, ხო გადახვალ, ხო გეუნები მამაშენმა რო ძუხა მოიყვანა მეთქი ის გადახეთკილი ისა. აი ისე რო გადაყვები გზას, აქედან რო წახვალ გზა ჩვენ ხო იქითგან წავედით და ახლა აქ წახვალ, გადაიხედავ, გადმოიხედავ, იქ კარგი ისინია. მერე ჩადიხარ პირდაპირ ბულაჩაური ჩანს მანდ. წახვალ. მალა. ხო. ესე იგი წავიდეთ. საინტერესო იქნება. ხო. მეთქი ისევე იქ ჩავიდეთო და იქ ხო გადაღებულია. არა დედა, მე ხო აქეთკენ გეუბნები. მაგრამ ქალაქშიც რო წავალთ მაშინაც კი გადავიღოთ, მაგრამ აბა რას ვიზამთ აბა? აბა რას ვიზამ ქალაქში რო წავალთ თავისთავად გადავიღეთ. აბა რას? აუ რა წავალ სისხეში. აუ. მაგრამ სულ რო ვიძახოთ სისხე მაინც უნდა წავიდეთ, ხალხი ქედ ადის მე სიცხე კი ყველი მიარე, მარტო ჩვენ კი არა გვცველა, ხალხი ეცველა, მაგრამ ქედ ადის. თელეორვას პაში ვერ უყურებ 40 გრადუსია. კი, კაცო. ზოგან ცეცხლი მძვინვარებს. მაგრამ ხალხი კი დადის. ხალხი დადის, მაგრამ ვაი იმ სიარულს. ვაი იმ სიარულს, მაგრამ მაინც. მაგრამ მაღაზიაში რო შეხვალ, იქ შეხვალ, აქ შეხვალ, ხო, სიგრილეა. ის იქნება სიგრილე. აი იქ უნდა წავიდეთ, მაიზონი მაინტერესებს იქ. მაიზონში მინდა მის შესვლა, წასვლა. თან უნივერსამი მაინტერესებს, სხვათა შორის მაგ მაღაზიას იმას აჩვენებია. ნავთლუღში. მანდ იცი, აი 120 და 130 რო ფეხსაცმელი ღირს აქ ლილოში, იქ ღირს ნაკლები. 170 არ მივეცი? ხო. ფეხსაცმელში ლილოში. და იქ ღირს ნაკლები. ისო იქ კაცმა სულ ისეთი ფეხსაცმელები მაქვო, სულ ჩემთან მოხვალო. კი ახლა ისე დავიმახსოვრე ხალხო. ხო დამიმახსოვრეო, ისე დავიმახსოვრე, რომ არ შემეშლება სად არის. მე რა ვიცი ვინ არის კაცი. ვაიმე ამას ენა. ეხლა რომ ატაროთ, ხო იმ კაცს ვერ ვიპოვი საერთოდ. რა მამა შენი ვით იძახი? ერთხელ რო ადამიანი ვნახო მეორედ ვერ ვიცნობ და რა შენ ეს არის. აბა მე რა ვიცი ახლა. საუკუნე არა ყოფილა ხო სახეზე ხო დავიმახსოვრე. მაშინ შევქედე სახეზე და მე რა ვიცი ეხლა ვინ არის. შარშან ვიყიდეთ მე. ხო, შარშან. შარშან ფეხსაცმელი ვიყიდე, არა ზოგმა კი იცის დამახსოვრება. ზოგმა კი დამახსოვრება კი იცის, მაგრამ მე მაგალითად მე მივაგნებ. ვერც მე შენ გონია მივაგნებ, რა ვიცი მე. მე ხო დავიმახსოვრე. ლილოში რომ მივდივარ ხო? მაინდა ან ჭურჭელში უნდა მოვხდე, ან ნაწილებში. მე არა, მე კიდე მე და ბებია ჩემი რომ შენ ნაწილებში და ჭურჭელში და მე და ბებია ჩემი რომ დავდივარ. ან ჭურჭელში უნდა მოვხდე, ან კიდე სათამაშოებში. სათამაშოები ძალიან მიზიდავს. მე გაჩემა. მე მეთქი ახლა არ მიყავით, ისევე იქ მოხვდი. მე სულ ერთი და ამ ადგილას აი ხო ვფიქრობ, ხო მივალ ტანსაცმელამდე რაღაცნაირად. ვივლი, კიდე სათამაშოებში ვხვდები. ამ ადგილას ხო ვიყავი რაღა მინდა. აი მაინც და მაინც იქ ვხვდები. ხო, წავალ, წამოვალ, ბებო, აქ რაზე მიდიხარ? რო იქ მოვხვდებით ისევე. წამოვალ, წავალ, წამოვალ სათამაშოები. წავალ, წამოვალ ჭურჭელი. წავალ, წამოვალ ის ნაწილები. ნაწილები ხო. ა მე და შენ რო ვიყავით შარშან ხო, ხო. შარშან იყო თუ შარშან. შარშან წინ. რამდენჯერ წავედი, იმდენჯერ ნაწილები. იმდენჯერ ნაწილებში მოვხვდით. გადაღებულიც მაქვს მგონი. სულ ნაწილებში დავდიოდი კაცო. რა არის გიორგის უნდა წამო სხვა გზა ხარ. აი გეფიცები, სპეციალურად რო ან სათამაშო მინდოდეს რაღაცას ყიდვა, ან ის არა ქვია. საჩუქრად რამე გინდოდეს. საჩუქრად რამე სათამაშო გინდოდეს, ან ჭურჭელი გინდოდეს რაღაცა, ან საერთოდაც სამშენებლო ისინი. არა, მაშინ ვერ მივაგნებ. და როცა არ მინდა სულ იქ ვხვდები. მაშინ უნდა ვეძებო. მართალია. აი ხალხო, ტაქსი რომ მინდა. საერთოდ როცა არ გინდა ხო სულ დგანან. როცა დაგჭირდება მაშინ არ არიან მაინდა მაინც ყველა ერთად მიდის. ისე ნათლუღში ტაქსით არ უნდა წახვიდე, გიორგი ჯუჯი წამოვარდნე. არა კაცო. ფეხით მიმით უნდა წახვიდე. ნათლუღში რა მინდა ტაქსით? მარშრუტით კი არ გაგიჟებული ვარ უჯრედად. მარშრუტკით უნდა წახვიდე, ტაქსით რა ვიცი შეიძლება აღარც წავიდე, იმიტომ რომ ტაქსით წავედი იმ დღეს და ცუდად გავხდი, ვერ უყურე. მარშრუტკაში ავიდე. უფრო სივრცეა იმ მარშრუტკაში. უფრო სუნთქავთ. თან მით უმეტეს ფანჯარასთან დავჯდები სადღაც. ოღონდ უკან არა. სულ უკან დაჯდომა არ მიყვარს. არც მე მიყვარს. ერთხელ დავჯექი ამ ბოლოს სად უკან ტაქსი არ იყო, მე და ბებია ჩემი მივდიოდი. უკან წავედი. ხო და ლამის გადმოვარდი მარშრუტკიდან, იმიდან სკამიდან. შემაღლებულ ადგილას ვიჯექი სადღაც ზემოთ. ხალხს გადავყურებდი იმესავით, მეფესავით. მაგრამ ლამის ეს ყიალებდა. სადაც გაიარა ყველაგან ჩემი მხარე ჩაარტყა მაინდა-მაინც. მამაჩემის მარშრუტკებიც ეგეთია. იცი რა ყოველთვის უნდა დანიშნო რა კაი იქნება. სადღა არის როგორ დანიშნო და მამაჩემის და. გამარჯვების მარშრუტკები? უფ მაგარი მარშრუტკები მყავს ძალიან. მეკითხებიან ხოლმე მარშრუტკა არ დადისო რო სამსახურში გაყვეთ ხოლმეო რა მარშრუტკა დადის ხალხო რეისზე დადის. ვინ დადის? მარშრუტკა იმაში ხო მარტყოფში ეგრეა. სადაც გინდა იქ გაყვები. რო სახლთან რო ჩამოვიდი შეგიძლია გააჩერო, უფასოა ოღონდ. და გაყვე. მაგალითად მაღაზია. აქ სამსახურამდე რა ნეთა გვყავს. ე ნებისმიერ შეიძლება გამარჯვებაში მიდი, იქვე მიდიოდე და გაყვე. გაყვე. და აქ ვინ აგიყვანს? ჩვენ სამუშაოზე ვინ აგვიყვანს აქ? ხანდახან ბევრი ის რო არის აქ არც იმას არ შვებიან. იქ ზემოთ ვინ აგიყვანს ახლა შენ სპეციალურად? იმ მხარეზე არ მიდის. ხო. ხო, ისეთ სამსახური გაივი მარშრუტკით და ჩავიდი. ღიად ცეხარ შეგანას არ შვებ. ხანდახან სხვათა შორის აქ არც არ ჩეკებს ხოლმე ის როა. რა ქვია? სავსე. ცენტრში უნდა წახვიდე, რა ხო? სად უნდა ხვიდე? ცენტრში. იქიდან წახვიდე მერე სამუშაოზე? დილით რო, აი იცი რა არის, დილით უკვე რო დაუწყებთ წლის დასხმას. ხო. აი ეგ ჯობია, 7 დღე უნდა ჩვენ მეთქი არა ისე. წიწილას, ისა რა ქვია შექაბა, წყალი. მერე გარედანაც რო დაუყრით უკვე აღარც უნდა ხოლმე დიდი ხანი. არა კაცო. ხო. და რა ვიცი, წიგნაზეც ეგრე იყო 1000 ცალი და საერთოდ არც დამიხვეტია საღამოზე. არა მე არც დასჭირდება. არ დასჭირდება, ხო. იმიტომ ბებო, ეგ დიდი ცეხია. ხო და 1000 ახლა 14 ფეხი. გიორგი წეღან ეძახოდა რა არის კი არ დაუსკინტლიათ ამათ გრამი არაფერი არ არის. მოსკინტული არაფერი არ არის. არა, მე მგონი 5 დღეში არც დასჭირდება მაგას დახვეწა. არაფერც არ დაჭირდება, ახლა გუშინ დასვით და იმიტომ და ახლა შეატყობ როგორ არ დაჭირდება. ისეთი წვრილები არიან რომ რა ვიცი. მართლა, ოტეები. აი ერთი საათი წავედით ახლა ნაღდად გიორგი, აი. წავედით დავინახე ვიცი. ხო და ის არის რა ქვია. პატარა, მაგრამ მაგარი ყვითელი ქათამია, იცი? ყვითელი ყვითელი წიწილა არის? მაგარი ხო, ყვითელი სულ მაგარი კაი წიწილა, მაგარი ყვითელი. ყვითელი წიწილა. იცი მე მაგნაირი წიწილა არ მინახია, ყვითელი არის. წიწილა კარგია. ხო გეუბნები ყვითელი წიწილა არის. კარგი გაიზრდება დედა. კარგები იქნებიან სხვათა შორის. კი, ყვითელი ისე წიწილა. ნაჭამი ქონდა ყე გიორგი რამდენი დაუყარე გუშინ და გრამი არა ქონდა ისე. სხვათა შორის ისეთ სიკრილე იდგა. შიგნით არ იყო ხო, სიცხე არ ძალიან. იყო სიცხე, არა. არ მერე კარები გაგვიღო მაგ ხო, იყოს არაფერი მოუვათო, რა მოუვათ ზაფხულიაო. და იგუდებითო. ის არის. არ იყო სიცხე სხვათა შორის. აი შიგნიდან რო გარედან რო შევედით, ხო? მე სიამოვნა იმ ცეხში შესვლა ესეთი კარგი. საერთოდ არ ვერ იყო, სულ სიცხე იყო შიგნით. მაინც გარეთ რო ხარ და ცოტა იმათ ისაშვება მაინც ცეხი. მით უმეტეს ეგ ცეხები ყველაზე კაი ცეხები არის გამარჯვებაში და თუ გოჩანოთ ხო გუშინ, თუ დაცხაო, ქვედა კარებსაც გავაღებ. შუა გახსნის, გახსნის. და ისინი ფანჯრებსაც გავაღებ იქაო და ტრიალებს ისაო რა ქვია. კი, ხო და აი, ვენტილატორები. და ვენტილატორებსაც ჩავთავთ. ხო, ქვეითაც ხო აქვთ ვენტილატორები, ფანჯრებიც აქვს. არა, ისე ეგ შუაში მაგ გამწვავებზე კი არ ვენტილატორები. მესმის, ხო. დიდებსაც ჩავდგამ შუაში. აი, აი ესეთ ჩვეულებრივ ვენტილატორები. ჩვეულებრივ. და რა ესეთები ხო ედგათ? რა მაგარი ვენტილატორი. რა მაგარი ვენტილატორებია ვაიმე რა კარგად უბერებს ხოლმე. ასე და ხრის გამოწევს, გაწევს, აწევს, დაწევს. ხო, ასე შუა, აი ასე. ყოლსაც აგრილებს. ასე ეგ აკეთებს. არის. ეგ კაი, ეგ უნდა იყიდოს კაცმა. ფასდაკლებები ახლა იმაში რა ქვია, მაგეებზე. ვენტილატორებზე კი. ხო, მაგზე. სხვათა შორის იქაც არის ეგ ეს ვენტილატორები და ესენი იმაში, მაიზონში. მაიზონში რა უნდა ვენტილატორი? ხო, არის ეგეთი რაღაცები. სხვათა შორის მაიზონში სუნამოებიც იყიდნენ. იქნება რამე საჩემო ნახო რაღაც. გველევა. ხო და იქნება რაღაცა ვნახო საჩემო რამე სუნამო. მე სუნამოს გარეშე არც ზაფხულში შემიძლია და არც ზამთარში. ის არის. ცეხშიც რომ მივდივარ ხალხო, სუნამო უნდა მისხას. ისე არ შემიძლია. ამას წინათ კაცო, პირველი პარტია. რატო დუხი სუნი აქვს? რა არის მეთქი, სად არ მოდის დუხი, გაეცინა გიორგის მე მასხივე. დაიყოლებ მე მარინე ვარ მითხრა? დუხს ცეხში მოდიხარ აღარ დუხი. მოდი გითხრა. წინა პარტიაზე. მართლა მე. ხო. დუხის სუნი გაქვო, რად გინდა ცეხი რო ისხაო? რა გავაკეთო მე? დუხის სუნამოს გარეშე არ შემიძლია. ახლაც მასხია. გამოდიოდი დუხი. ახლაც მასხია იმის რა ქვია, თიმოს. თიმოს დუხი ზამთრის არის. ზამთრის არის კი. იქ ნამეტანი ზამთრის სუნი აქვს. ისიც გაიდუხებია. მე კიდე მაქვს და ცოტ უნაღა მაქვს ასე აი. იმას ხშირად არ ვისხავ. არა. იმას უფრო ვიყენებ, აი სადმე რო გავალ, მაშინ. ის ქალაქის დუხია. რომელი? კელვინ კლეინი. იმ გოგომ რო გამოგვიგზავნა ჩვენმა გოგომ. ის ქალაქის დუხია. შენ ნათლია ხარ იმის. ა? ნათლია არის. ხო. მონათლე. მონათლე. წავედი ხალხო დაგემშვიდობებით, ეს რანაირად მაქვს. რა. აბა ხედა აბა ხასავით. შეიმჩნიე. ეხლა დავინახე. უფ რა უშავს ნეტა იყო. ეხლა დავინახე ხალხო, არ შეიმჩნიოთ. აბა ხედა აბა ხო, კარგად იყავით ამ სიცხეში, ან ესე გექნებათ იმები და ან სულ ზედმეწეპებათ. წავედი აბა შევარდე თორე. აბა ხედა აბა ხო. ძალიან. მე უკვე აღარ შემიძლია, ასე მგონია კანი რა საშვება, იცი ჩემი. მეწვის უკვე მთელი ორგანიზმი უკვე ასე მგონია. აღარ დავიწვი, წავედი შევარდე თორე. აბა ხედა აბა ხო. დაგემშვიდობებით. ა? მიდი შემდეგ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. კარგად იყავით, მაგრად აბა ხედა აბა ხო. ჯიგრად იყავით, რა ვიცი, ყველაფერი კარგი ყოფილიყო. ბაი. აბა ჰეი.